პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა გრძელდება. ამ პროექტს გადაცემა ჰეშტეგი აჭარს ტელევიზია თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან ერთად უკვე დიდი ხანია ხორციელებს და ჩვენ ამ პროექტის მარგებში გვისაუბრია აჭარის რეგიონში მცხოვრები მოსახლეობის წუხილის შესახებ, მათი დამოკიდებულების შესახებ და ბევრი საინტერესო სიახლის შესახებ და დღეს ჩვენ პროექტის მონაწილე მუხრან ზოიძე უნდა შემოგვიერთდეს. მოგვიძანდით მუხრან, მე კი შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება ამ სკოლებში მანდატურის ინსტიტუტის არ არსებობა, ასევე სკოლის ფსიქოლოგის, მოკლედ მუხრანი ჩვენთან ერთადაა და მასთან უფრო კარგად გავივლით ამ საკითხს. მუხრან, ჩვენ ვიდეოც უნდა ვიხილოთ, რომელსაც უფრო მოგვიანებით შევთავაზებთ მაყურებელს. პირველ რიგში მოგესალმებით. მოგესალმები, მესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. დიახ, მოდი დავიწყოთ საუბარი ამ თემის ირგვლივ. ჩვენ თქვით, რომ ძალიან ხშირად ამ პროექტის ფარგლებში ვაშუქებთ ისეთ საკითხებს, რომელიც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესით სარგებლობს და ბევრ მოსახლეობას, აჭარის მოსახლეობას აწუხებს. ამ კონკრეტული თემით, შენ სკოლების თემით, კონკრეტულად ორი სკოლით, რატომ დაინტერესდი და რა იყო შენი მოტივაცია, როდესაც აი ამ სიუჟეტს ამზადებდი? პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მე სოფლის სკოლაში ვსწავლობდი და როდესაც ქალაქის სკოლაში გადავედი, პირველად მასში ვისარგებლე მანდატურის და ფსიქოლოგის სერვისის მომსახურებით და საბოლოოდ მივედი იმ გადაწყვეტილებამდე, რომ თითოეულ სკოლაში განურჩევლად ლოკაციისა საჭიროა ამ ორი რგოლის არსებობა. ამიტომაც მინდოდა საზოგადოებისთვის მეჩვენებინა, თუ რა ვითარება ისეთ სკოლაში, სადაც არც მანდატურია და არც ფსიქოლოგი. შენ იყავი ამ სკოლებში, ადგილზე ნახე სიტუაცია, ამავდროულად მანდატურის სწავლობდი ერთ-ერთ სკოლაში. ვის გაესაუბრე, როგორ ხსნიან ამ ამბავს და რას ამბობენ მოკლედ ამ პრობლემის ირგვლივ? სიუჟეტში ვიხლავთ ქვემო ახალშენის საჯარო სკოლისა და ჭარნანის საჯარო სკოლის დირექტორებს, მოსწავლეებს და მასწავლებლებს, რომლებიც ისაუბრებენ, თუ რამდენად უსაფრთხო გარემო არის სკოლაში, როგორ რეაგირებენ საგანგებო სიტუაციების დროს, მაგალითად როგორიც არის მიწისძვრა და ხანძარი, რამდენად გრძნობენ მოსწავლეები მასწავლებლების ხედა ფსიქოლოგიურ მხარდაჭერას და როგორი ხერხებით ცდილობენ მასწავლებლები გაუწიონ ფსიქოლოგიურ დახმარება მოსწავლეებს. დიახ, მუხრან, აუცილებლად მოვიცავთ იმ თემაზე, შენ თავად თქვი, რომ როდესაც სკოლის ასაკში იყავი, ერთხელ გისარგებლე ამ სერვისით, საინტერესოა, როდესაც შენ იყავი მისული მოსწავლეებთან და მოსწავლეებს კითხე, ვთქვათ, თუ იცით მანდატურის საქმიანობის შესახებ, რა შედის მის კომპეტენციაში და ასევე ფსიქოლოგს რა ტიპის მხარდაჭერა შეიძლება მოსწავლეებს აღმოუჩინოს, აი ამაზე დაახლოებით რა გითხრის, ისურვებდნენ მსგავს ტიპის სამსახურს სკოლაში და რა ფორმით გამოიყენებდნენ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მათ გათვითცნობიერებული აქვთ, რომ სკოლაში არ არსებობს მანდატურის და ფსიქოლოგის რგოლები, ასე რომ ვთქვათ, და მათ უფრო უსაფრთხო გარემოსთვის და კვალიფიცირებული ფსიქოლოგის მომსახურების გამო ძალიან დიდი სურვილი აქვთ, რომ აი ეს რგოლები იყვნენ სკოლაში. რითი ხსნიან სკოლის დირექტორი და მენეჯმენტი ამ ინსტიტუტის არარსებობას და არარსებობის პირობებში ვინასრულებს ფუნქციას? ხო, მანდატური ხო უბრალოდ არ ყავთ, ყავთ კონკრეტული ფუნქციის სკოლებს და თუ არ ყავს, მაშინ ამ ფუნქციებს ვინ ითავსებს? ქვემო ახალშენის საჯარო სკოლაში ბავშვთა რაოდენობა არ არის იმდენი, რომ სახელმწიფომ გამოუყოს მანდატური, ხოლო რაც შეეხება ჭარნალის სკოლას, მათ განცხადება აქვთ დაწერილი და მომდევნო სასწავლო წლის დასაწყისში მათ გამოეყოფათ ამისთვის სპეციალური კადრები, მათ ასევე ოთახის აქვთ მომზადებული მანდატურებისთვის და ძირითადად მასწავლებლები ირიგებენ როგორც მანდატურის, ასევე ფსიქოლოგების როლს. დიახ, რეალურად სკოლა მზადყოფნაშია, მე პირადად მახსოვს, ხო, ძალიან დამაინტერესა რა სიტუაციაა სკოლებში და შემდეგ შენთან გავაგზავნებ საუბარს და უფრო მეტი კითხვა დაგაგუშტება, რა თქმა უნდა. ნახოთ. ქვემო ახალშენის საჯარო სკოლაში მოსწავლეთა სიმწირის გამო არ მოქმედებს მანდატურისა და ფსიქოლოგის ინსტიტუტი. თუმცა სპეციალურად დანიშნული ადმინისტრატორის გარდა აღნიშნულ ფუნქციებს სკოლის პერსონალი ითავსებს. დამლაგებელია თუ სკოლის დარაჯია თუ დირექტორია, აბსოლუტურად ყველა აკონტროლებს ამ ასეთ მომენტს. თუკი მოითხოვს საჭიროება ფსიქოლოგის ჩარევა, იმ შემთხვევაში ვიძახებთ ფსიქოლოგს. ერთ-ერთი დამრიგებლის განცხადებით არსებულ ვითარებას მშობლების გულგრილობაც ამძაფრებს, რომელიც ყველაზე ხშირად მოსწავლეების მიმართ გამოჩენილ უყურადღებობაში გამოიხატება. მშობლები თანდათან ცდილდებიან სკოლას. ბავშვები თავარია გამოუშვან სკოლაში, კონტროლი ავიწყდებათ, მოკითხვა ავიწყდებათ. ჩვენ თუ არ დაურეკეთ, ჩვენ თუ არ მოვიკითხეთ, მე ვიცი ეს ჩემი მოვალეობა და უნდა გავაკეთო, მაგრამ ჩემთან მშობელმაც უნდა იკონტაქტოს.
ეგრეთ წოდებული კლასის საათები და მასწავლებლების ძალისხმევა როგორც ჩანს ჯერჯერობით წარმატებით ავსებს ფსიქოლოგისა და მანდატურის არყოფნას. კლასის საათები გვიტარდება ყოველ კვირას თითქმის, სადაც საუბრობთ პრობლემებზე, კლასში რა პრობლემები გვაქვს და ზოგადად პრობლემებზე. ერთი კლასელი ყავდა, რომელსთანაც კონფლიქტი მოგდიოდა და ჩვენმა დამრიგებელმა დაგვეხმარა და რა თქმა უნდა ჩვენ ახლა ეს როგორც სხვა კლასელები დასავით ყავს. როგორც ნინი აღნიშნა, ყავდა მას ერთი მეგობარი კლასში, კლასელი, რომელსაც სულ კონფლიქტი ჰქონდა და პრობლემა მოგდიოდა და ჩვენმა ოსმა ეს ძალიან კარგად გადაგვალახია. პედაგოგებს გარდა საგნობრივი სწავლებისა ბავშვებს შორის კეთილგანწყობილი ურთიერთობების ჩამოყალიბებაშიც უხდებათ მონაწილეობის მიღება. ერთი ბავშვი იყო გარიყული სხვა ბავშვებისაგან და აი ამ გარიყვის მიზეზი იყო ის, რომ უფრო განსხვავებული ქცევები ჰქონდა, უჭირდა ადაპტაცია აი ამ კლასის ნაწილთან, თლიან ნაწილთან. პედაგოგმა ვითარების განმუხტვისთვის ბულინგის თემაზე ბავშვებს პრეზენტაციების მომზადება სთხოვა. ბოლოს კი ერთ-ერთი მონაწილისგან ამგვარი პასუხი მოისმინა. ანაც იყო ჩვენგან ბულინგის მსხვერპლიო. ამიტომაც ჩვენ ხანდახან მასწავლებლებს გვგონია, რომ ჩვენი ლაპარაკი უნდა გაიგონონ ბოლომდე. არა, ეს ასე არ არის. უფრო თავისიდან დამხმარებარ მე დამნიგებელი, რომ თავისით გაიაზროს აი ეს პრობლემა და მაშინ იქნება პრობლემა მოგვარებული. ქვემო ახალშენის სკოლის მსგავსად მანდატური და ფსიქოლოგი ჯერჯერობით არც ჭარნალი საჯარო სკოლას ყავს. შესაბამის ფუნქციებს ამ შემთხვევაში სკოლის პერსონალი ითავსებს. სკოლაში ამ წუთას 473 მოსწავლე ყავს, მანდატური არა ყავს. თუმცა ქონდა მოთხოვნა ამის შესახებ შემოგთავაზა სამინისტრომ მანდატური სამსახური ჩვენ დავთანხმდით ამას ფსიქოლოგის მოვალეობებს ისევ დამრიგებელი თავსებს ძირითადად თუმცა შეიძლება სრულყოფილად მართალია მასალას ევალება ცოდნა მოსალთა განვითარების პროცესების თეორიების როგორ მოიქცეს კონკრეტულ სიტუაციაში კონფლიქტების მართვის თუმცა ალბათ სრულყოფილად სკოლა ვერ ართმევს შეიძლება ამას თავს. ფსიქოლოგიური მხარდაჭერის სხვადასხვა ფორმას მიმართავენ პედაგოგები შესაბამისი საჭიროების დადგომისას. ხშირად მქონია ინდივიდუალური საუბრები ბავშვებთან, ოჯახშიც მქონია ვიზიტი, შესაბამისად პროექტში ჩაგვირთავს თვითმმართველობასთანაც გვითანამშრომლია და ჩართულობით ბავშვის ემოციური ფონიც მოხსნილა. შობილთანაც დაგჭირებია ვთქვათ ესეთი ინდივიდუალური საუბრები. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ დამატებითი ფუნქციების შეთავსება ხშირად წარმატებით ხორციელდება, სირთულეები მაინც არსებობს. ასწავლო საგანი თუ მოусმინო და დააკვირდე იმას, რომ რა უჭერს მოსწავლეს, ძალიან ძნელია დამიჯერეთ და ძირითადი პრობლემები არის ფსიქოლოგიური პრობლემები, აქვთ გარდატეხის პერიოდი უჭირთ. და აი ამ პრობლემების გადაჭრა უჭირთ მოსწავლეებს. თავად მოსწავლეები არ განიცდიან ხარდაჭერის დეფიციტს და ყველა იმ სიკეთეს, რაც ფსიქოლოგისგან უნდაღებულობდნენ, პედაგოგების კომპეტენციაში ცხედავენ. პირადად მე ვგრძნობ მასწავლებლის ხარდაჭერას, რადგან როდესაც მიჭირს, მე შემიძლია თავისუფლად ვისაუბრო ჩემს მასწავლებელს. არ აქვს მნიშვნელობა, რომ ეს საგანს მასწავლის, რადგან ვიცი, რომ ყოველთვის შემიძლია მქონდეს მათი იმედი, როცა მჭირდება მე დახმარება. ამდენი ხნის განმავლობაში ძალიან კარგად მიცნობს ასა თუ ამა თუ იმ საგნის მასწავლებელი და ფაქტიურად ისიც გრძნობს მე რა მჭირდება, რა მიჭირს და რა საკითხში მჭირდება დახმარება. ბავშვმა უნდა იგრძნოს, რომ ისი მასწავლებელი არა აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ის მასწავლებელი არის თუ არა, საკუთარ თანამდებობად უნდა აღიქვამდეს, როდესაც ყოველთ ეს თქონდა ჩარჩოებს არ უნდა სწეპოდეს, თუმცა ამასაც აქვს გარკვეული მნიშვნელობა. ფიქრობ ფსიქოლოგი ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ანუ თვით ფსიქოლოგს სჭირდება ფსიქოლოგი. ანუ მე თვითონ შეიძლებათ გამოცდილ ბავშვებს, რომლებიც მოულოდნელად ხდებიან რაიმე დაბრკოლებებს და მათი გადალახვა უჭირთ. ალბათ ეს უფრო მეტად მოსწავლეებს უნდა იცნოს, რომ მასწავლებელს რაც უფრო კონტაქტი იქნება მასწავლებლის გვერდში დაუდგება და ამის მიხედვითაც უკვე უფრო გახსნილი იქნება ბავშვი. შეძლებს ფსიქოლოგიურ კონტროლს თავის თავზე, გააზრონას როებს სხვადასხვა სიტუაციაში თავის თავს და აღარ გააზიანდება უბრალოდ რაღაც საკითხს. როგორც ჩანს, ხშირ შემთხვევაში ფსიქოლოგთან ვიზიტი საჭიროება ნეგატიურ მოვლენასთანაც კია გაიგივებული. რაღაცნაირად სტერეოტიპული ხედვა რომ ფსიქოლოგი არ მჭირდება. ანუ ვერაცნობირებს უგადაცრო კი მოსწავლე რომ ფსიქოლოგთან ურთიერთობა უფრო დაეხმარება.
ვიდრე უკვე ჩვენებას მიცემს. ამიტომ ჩვენ ორმაგი დატვირთვა გვაქვს, პედაგოგები, ფსიქოლოგებიც ვართ, პედაგოგებიც ვართ, მეგობრებიც ვართ. მე მქონი ასეთი შემთხვევა, მოსწავლე მითხრა, მასწავლებელო პრობლემა მაქვს და ფსიქოლოგთან ვერ წავსულ ვარ, იმიტომ რომ საზოგადოება თუ გაიგებს, თვამს ძალიან ბევრ კითხვას. რატომ? და ხშირად ფსიქოლოგს ფსიქიატრსაც აიგივებენ, ფსიქიატრიას და ფსიქოლოგიას და ესე იგი შენ პრობლემა გაქვს, ესე იგი შენ არ ხარ ნორმალური, ასე უდგებიან საკითხს და მე ეს მაკომპლექს ექსებს და მრცხვენია იმის თქმა, რომ მე ფსიქოლოგის კონსულტაცია მჭირდებაო. ძალიან მეორე ბავშვი ამას აღნიშნავს. ყველაფრის მიუხედავად მოსწავლებიც და სკოლის ადმინისტრაციაც თანხმდება, რომ სკოლაში ფსიქოლოგის ყოფნა ბევრად უფრო კომფორტულს გახდიდა საგანმანათლებლო პროცესს და მასწავლებლებს შესაბამის ტვირთსაც შეუმსუბუქებდა. კარგი იქნება ის, რომ მოსწავლეს ქონდეს ფსიქოლოგთან კონკრეტული და ინდივიდუალური გასაუბრება, იმიტომ რომ ყოველთვის მოსწავლე ვერ შეძლებს ბევრ ბავშვთან ერთ და იგივე პრობლემაზე ასოცირებას და მათთვის ფსიქოლოგიურად დახმარებას. მშობელი რეაგირებას ვერ აკეთებს და ბავშვი მეორე დღეს იგივე სიტუაციით ვიბრუნდება. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი და ბოლო ფრაზა, მალხაზ მუხრან დამეთანხმები, ბავშვებიც ამბობენ, რომ რიცხობრივად ბევრნი არიან და მათ სჭირდებათ პროფესიონალი, რომელთაც საკუთარ აზრს გაუზიარებენ და მართლაც მიიღებენ ფსიქოკონსულტირებას. პირველში მადლობა გეტყვი კიდე ერთხელ, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო სიუჟეტი იყო. უფრო ინფრასტრუქტურულ პრობლემებს და სხვა სახის პრობლემებს ხშირად შევხვდებით, ვიდრე ამგვარ პრობლემებზე აქცენტის გაკეთებას და მადლობა. ეს ჩვენ საბოლოო ჯამში რა სიტყვოდი მაინც, ანუ თვითონ განწყობებიც გვაინტერესებს, რაც სიუჟეტში ვერ მოხდა, მოსწავლეების სამომავლოდ რასაუბრებიან სკოლიდან და რა თქმა უნდა მათ ამის მოთხოვნის, ამ რგოლების მოთხოვნის ლეგიტიმური უფლება აქვს. ან მოსწავლეებს დიდი იმედი და სურვილი აქვს, რომ სამომავლოდ მანდატური და ფსიქოლოგი დაემატება თავიანთ სკოლებს, ათა უფრო უსაფრთხო გარემოში შეძლონ მაღალ კვალიფიცირებული ფსიქოლოგის მომსახურება და აქვე დავამატებ ინფრასტრუქტურის კუთხით საკმაოდ გამართული სკოლა იყო ორივე. ძალიან დიდი მადლობა მუხრან ზოიძე, პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე იყო ჩვენი სტუმარი.